ბედნიერად და ხანგრძლივად ცხოვრება, მაგრამ როგორ შეგვიძლია ამის მიღწევა? ამ კითხვაზე პასუხს ჰექტორ გარსიას და ფრენსისკ მირალესის წიგნში ვეძებ. იკიგაი: ბედნიერი და ხანგრძლივი ცხოვრების იაპონური საიდუმლო. რა არის იკიგაის ფილოსოფია, როგორ შეიძლება იყო ბედნიერი აქ და ახლა და რატომ არის იკიგაის აღმოჩენა მნიშვნელოვანი? ამ კითხვებზე პასუხის გაცემაში მსოფლიო ბესტსელერის ერთ-ერთი ავტორი ფრენსისკ მირალესი დაგვეხმარება. იკიგაი მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ შენ შეძლებ იპოვნო შენი ცხოვრების მიზანი და დანიშნულება, შენ შეძლებ გადალახო ყველა სირთულე. როგორც გერმანელი ფილოსოფოსი ნიცშე ამბობს, თუ იცი რატომ უნდა იცხოვრო, თითქმის იცი პასუხი კითხვაზე, როგორ უნდა იცხოვრო. დღესდღეობით ჩემი იკიგაი არის დავეხმარო ადამიანებს თავიანთი იკიგაის, თავიანთი ცხოვრების აზრის პოვნაში. სწორედ ამიტომ ვარ ახლა საქართველოში. ვიცი რა მოვუხერხო ჩემს ცხოვრებას. ეს ფრაზა წიგნის ეპიგრაფია და ეს კითხვა ბევრ ადამიანს აწუხებს. ფრენსისკ მირალესკი: ეს ბევრისთვის რთული და ეგზისტენციალური პრობლემა უკვე გადაჭრილი აქვს და თავის რეცეპტს გვიზიარებს. ცხოვრების მიზნის საპოვნელად რამდენიმე გზა არსებობს. პირველ რიგში უნდა გაარკვიო, რა არის შენი გატაცება. ჩვენ ბევრი რამ გვიყვარს, მაგრამ უნდა გადაწყვიტო მათ შორის რომელია ყველაზე მნიშვნელოვანი. მეორე, უნდა აღმოაჩინო შენი ტალანტი, რაში მდგომარეობს შენი განსაკუთრებულობა. და მესამე არის უარყოფის ტესტი. იფიქრე, რა გძულს ყველაზე მეტად სამყაროში და თუ წახვალთ საპირისპირო მხარეს, შესაძლოა იპოვნოთ თქვენი იკიგაი. იკიგაი არის ის, რისთვისაც ყოველ დილით იღვიძებ, ის, რაც გიყვარს, ის, რაც კარგად გამოგდის, ის, რაც სამყაროს ჭირდება შენგან და ის, რაშიც გიხდიან. ასე ამბობენ კუნძულ ოკინავაზე, მუდმივი ახალგაზრდობის კუნძულზე, სადაც მსოფლიოში ყველაზე დღეგრძელი ადამიანები ცხოვრობენ. სწორედ ამ ადგილიდან დაიწყეს იკიგაის პრინციპების და მუდმივი ახალგაზრდობის ხელოვნების საიდუმლოს კვლევა ჰექტორ გარსიამ და ფრენსისკ მირალესმა. ამ კუნძულზე ადამიანებს უამრავი მიზეზი აქვთ იყვნენ უბედურები, რადგან ეს არის იაპონიის ერთ-ერთი უღარიბესი მხარე, ყველაზე ცუდი ინფრასტრუქტურით და დაბალი ეკონომიკური მაჩვენებლით. მაგრამ ამ კუნძულზე ადამიანები ყველაზე დიდხანს და ბედნიერად ცხოვრობენ. რატომ? იმიტომ, რომ მათი სოციალური კავშირები არის ძალიან მყარი. მაგალითად, მათი ურთიერთობები მეზობლებთან არის არამეზობლური, არამედ ნათესაური. ეს არის დაძმური კავშირი. ერთმანეთზე ზრუნვა და ერთიანობის შეგრძნება არის მათი ბედნიერების საიდუმლო. თუ კი გაქვს ერთობა, შენ გაქვს ორი უპირატესობა: ერთი, რომ გამოუვალ მდგომარეობაში, ყველა დანარჩენი არის შენ სამსახურში, და მეორე უპირატესობა, რაც აქვს ერთობას, შენ ხარ პასუხისმგებელი სხვების ბედნიერებაზე. მსოფლიოში ოკინავას მსგავსი კიდევ 4 ადგილია: სარდინია იტალიაში, ლომალინდა კალიფორნიაში, ნიკოიას ნახევარკუნძული კოსტა-რიკაში და იკარია საბერძნეთში. ამ 5 გეოგრაფიულ ზონას დენ ბიუტნერმა ლურჯი ზონები უწოდა, რეგიონები, სადაც ყველაზე ჯანმრთელი და ხანდაზმული ადამიანები ცხოვრობენ. მათი დღეგრძელი ცხოვრების საიდუმლოს რამდენიმე გასაღები აქვს: ჯანსაღი კვება, ფიზიკური აქტივობა, ცხოვრების აზრის პოვნა, მყარი სოციალური კავშირები. იკიგაის და ოკინავალთა ფილოსოფიაც ამ საიდუმლოებებზე დგას და, როგორც ფრენსისკ მირალესი გვიყვება, იქ მცხოვრები ადამიანები მართლაც ბედნიერები არიან. ხანგრძლივ ცხოვრებას ბევრი საიდუმლო აქვს. ერთ-ერთი პირდაპირ კავშირშია კვებასთან. იაპონელები ამას ეძახიან ჰარა ჰაჩი ბუს. ეს ნიშნავს, რომ თქვენი კუჭი უნდა გაივსოს აქამდე და არა აქამდე. ჩვენ შევხვდით 108 წლის მამაკაც, რომელიც მუშაობდა ბაღში, თავის მოყვანილი ბოსტნეულით და ხილით გვიმასპინძლდებოდა. იყო ერთი 100 წლის ქალბატონი, რომელიც მართავდა საკუთარ მაღაზიას, ატარებდა მანქანას. ისინი არასდროს გადიან პენსიაში და არ ჯდებიან ტელევიზორის წინ ტელეფონის ზარის მოლოდინში. მათი ხანგრძლივი ცხოვრების საიდუმლო არის მუდმივ აქტიურ ცხოვრებაში. და მაინც თანამედროვე სამყაროში როგორ დავაღწიოთ თავის სტრესს, როგორ არ დავკარგოთ სიცოცხლის აზრი და როგორ დავძლიოთ სიცარიელის განცდა? და თუ კი დღესვე დავიწყებთ საკუთარ თავში იკიგაის ძებნას, რას მივიღებთ ყველაზე მთავარსა და მნიშვნელოვანს? თუ შენ გაქვს ცხოვრების აზრი, ცხოვრება არის მეტად საინტერესო. დღეები არ გვანან ერთმანეთს, რადგან შენ გაქვს ენერგია აკეთო რაღაც ახალი და საინტერესო. თუ თქვენ აღმოაჩენთ საკუთარ შესაძლებლობებსა და ძლიერ მხარეებს, რაშია თქვენი განსაკუთრებულობა, თუ შეძლებთ იყოთ საჭირო საზოგადოებისთვის, დაეხმაროთ გარშემოყოფებს, თქვენ რეალიზდებით საზოგადოებაში და ამით პირველ რიგში საკუთარ თავს დაეხმარებით.
მოусმინეთ მეგობრებს, დაეხმარეთ მათ და თქვენ იგრძნობთ, რომ სამყაროს ჭირდებით. ხანგრძლივი სიცოცხლის საიდუმლო. მეგობრებთან ერთად დროის გატარება ჩემთვის უმნიშვნელოვანესი იკიგაია. ვცდილობთ არ შევქმნათ პრობლემები. ბოსტნეულის ჭამა, სიცოცხლის ახანგრძლივი. ჭამ ყველაფერს ცოცოტას, ალბათ ეს არის ჩემი საიდუმლო. მე 98 წლის ვარ და თავს ახალგაზრდად მივიჩნევ. ვაპირებ 100 წელი ვიცოცხლო, რა თქმა უნდა ამას შევძლებ. და ამას შევძლებთ ყველა, ვინც ვიპოვით ჩვენ თავში იკიგაის ან ცხოვრების აზრს. მთავარი ალბათ მაინც მგონია, რომ და მე არ ვარ გამონაკლისი და მირალესი სწორედ ამას ამბობს, რომ ვიპოვოთ ჩვენი დანიშნულება ამ ცხოვრებაში და ვიყოთ ჰარმონიაში ჩვენ თავთან. ეს არის უმნიშვნელოვანესი. არ უნდა გვინდოდეს ის, რაც სხვას უნდა ჩვენგან, უნდა გვინდოდეს ის, რაც გამოგვდის, შეგვიძლია და ბოლო-ბოლო რაშიც გვიხდიანო, ამასაც გვეუბნებიან ავტორები და ვნახოთ. ყველას გისურვებთ იპოვოთ თქვენი იკიგაი.